Вор! Я не вор. Я конфисковал. Вызывай. Вызывай сколько хочешь. Я не вор. Понял? Понял. Так что? Что? Ты путинский провокатор. Это флаг Абхазии, а не этот. А это русский флаг. Понял? Это все. Хорошо понял. Да, все, закончили. Ты не абхаз, ты путинский марионет. Вот это. აი ეს ტიპი. Уйди лучше, уйди. Выложи на интернет, чтоб тебя все знали. Что ты провокатор русский и агент русский. დავი отсюда. წაშალე. წადი აეთერი აქედან უკვე. Да вообще не появляйся в Грузии, хорошо? ქართული ესმის ხო, ბიჭო. მით უმეტეს, თუ იცი. მიდი გაქრე საერთოდ ახლა. აღარ მოხვიდე საქართველოში რა, კეთილი ინებე წადი. ნუ, спасибо. შენი სტანები უშლიან ხელს ჩვენ და აფხაზებს შორის ურთიერთობას. Да? Вот погубили нашу страну. Я? Такие, да, такие, как ты. Я Ты ничего агент, не- ты ჩვენ провокатор. აფხაზებთან ერთად ვიცხოვრეთ ბედნიერად და მაგრად ვიქნებით. ერთ სახელმწიფოს ავაშენებთ. პროვოკატორ. ხო, შენ ხარ მოსკოვ. აეთერიე რა შენ პუტინთან რა? წადი პუტინთან და იქ იყავ, შენ მორჩა. რა, ბიძაშენო, რამდენი წლისა ხარ? წავარ, ხო, წავარ. ვინ გაქურდა ახლა ბევრად უფროსი. მერე ბევრად უფროსი მე მარტივად განაჩენს ჩემი მტერი არ არის. ჩემი მტერი არ არის, ჩემი მტერი. არავის არ აქურდავე და ჩუმად იყავი. არ გაუქურდია, წაურცვე. რას ნიშნავს? წავა. გამაქურდა კიდე. მარტივად წყვეტავთ, მარტივად. მარტივად წყვეტავ ძალიან, რა, წავა. არ არის ქურდობა, ჩუმად იყავი. იცი რა წავა ნორმალური კაცი დაჯდება აქ და გააფენს იმას რა ქვია. ეს არის კაკელობეტონი ზუსტად. გააფენს, აი გააფენს. დავაყობ და თავი დავანებოთ რა, ეგ არის ჩვენი ხალხი არიან. ჩვენი ხალხი კი არა, აი ბიძინამ მისცა ამის უფლება რა.